როდესაც ირანის სამხედრო ინფრასტრუქტურა ინგრევა, მას მხოლოდ რაკეტები და დრონები რჩება, ხოლო დრონებს კვლავ ჰორმუზის სრუტის ბლოკირებისთვის იყენებს. ეს აშშ-ს მობეზრდა. F-15E სტრაიკიგლები აფრენილები არიან და ისინი რაღაც დიდს აკეთებენ, რათა ეს მნიშვნელოვანი საზღვაო გზა კვლავ გახსნათ. F-15-ები შეუჩერებლები არიან. ეს ჰორმუზის სრუტის ბლოკადას გამორიცხავს. ეს ზუსტი დომინაციაა, რაც ირანს სასოწარკვეთილ მდგომარეობაში აგდებს, რადგან მისი საწარმოო ობიექტები განადგურებულია. ისე სასოწარკვეთილია ირანი, რომ ოპერაცია ეპიკური რისკის დასრულებას ითხოვს და იძულებულია ტყუილი თქვას იმავე გამანადგურებელზე, რომელიც აშშ-მ გამოირენა. მოგვიანებით ვისაუბრებთ, დარჩით ჩვენთან. აშშ-ში ირანზე საჰაერო დათმობის ახალ ფაზაზე გადავიდა, რომლის ცენტრშიც F-15 დგას. საჰაერო თავდაცვის და რაკეტების გაშვების ადგილების განადგურების შემდეგ აშშ-ში ირანის სამხედრო ინფრასტრუქტურის განადგურებიდან მომავალ საფრთხებზე ფოკუსირებაზე გადავიდა. ირანის სამხედრო ძალა თითქმის განადგურებებულია, თუმცა საწარმოო ობიექტები რომ აქვს, აღდგენა შეუძლია რეჟიმს. სწორედ აქ შემოდის მოქმედებაში ბოლო დროის F-15-ის იერიშები. დათმის ჯგუფს, სადაც F-35-ები და B-1 ბომბდამშენებია. ამერიკის F-15-ები ხელმძღვანელობენ და ირანის საწარმოო ობიექტებს ანადგურებენ ყველგან. ქვას რეპორტერმა აღნიშნა, რომ ისრაელის თავდაცვის ძალებმა განაცხადეს, რომ ირანში იმაზე, რასაც უბრალოდ საწარმოო ობიექტებს უწოდებენ, დათმების სერია განახორციელეს. დამატებითი ინფორმაცია არ გავრცელებულა, თუმცა აშშ-ში მონაწილეობს ამ დათქმებში, ოპერაცია ეპიკური რისხვის ფარგლებში. ერთ დათმას მოწმობს, რომ ამერიკის მონაწილეობა ამ თავდასხმებში ჰორმუზის სრუტის გახდის გახსნას ემსახურება. როდესაც მართვისა და კონტროლის ცენტრები იწვის, საწყობები ცეცხლში ეხვევა და სამხედრო ობიექტებზე შენობის კომპონენტები ფეთქდება. აშშ-მ ირანის შაჰიდის დრონების წარმოებაზე გაამახვილა ყურადღება, რომ ირანის რეჟიმმა ვეღარ ააშენოს მეტი შაჰიდის ტიპის უპილოტო საფრენი აპარატი, რომლებითაც ჰორმუზის სრუტეში გალვას მცდარ სავაჭრო გემებს ესმის თავს. 24 მარტს გავრცელდა ინფორმაცია, რომ აშშ-ში საჰაერო ძალებმა ქომში დრონის ძრავების საწარმო გაანადგურეს, რაც ამ დარტყმების ეფექტურობას ადასტურებს. ეს ქარხანა turbojet ძრავებსა და საავიაციო ნაწილებს აწარმოებს ირანის შაჰიდის დრონებისთვის, რითაც მნიშვნელოვანი ხდება ისლამური რევოლუციური გვარდიის კორპუსისთვის, რომელიც სრუტეში ქაოსს ქმნის. მილიტანი გვაწვდის ფოტოებს დათმამდე და მის შემდეგ, სადაც აღნიშნულია, რომ 6 მარტს გადაღებულ სატელიტურ სურათებში ქარხანა ჯერ კიდევ მთლიანად და ფუნქციონირებდა. დღეს კი იქ აღარაფერია, მხოლოდ 2 დარჩენილი მიწაში, მას შემდეგ რაც სავარაუდოდ F-15-მა გაანადგურა იგი. აქ ჩვენ ხედავთ, რომ აშშ-ში გადადის ახალ ფაზაში, სადაც ანადგურებს დრონებს, რომლებიც ირანს აძლევს საშუალებას წინააღმდეგობა გაუწიოს, თუნდაც პერიოდულად, ოპერაცია ეპიკური რისხვის დროს. ეს დრონები მხოლოდ გემებს არ ესმიან თავს, თუმცა მალე აგიხსნით, რატომაა ჰორმუზის სრუტის პრობლემა სწორედ ის, რომლის მოგარებაც აშშ-ს ყველაზე მეტად სურს. ისინი ასევე უშვებენ დრონებს სხვა სპარსეთის ყურის ქვეყნებზე, განსაკუთრებით მათზე, რომლებსაც აშშ-სთან კარგი ურთიერთობა აქვთ და ისინი დიდ პრობლემებს ქმნიან იმის გამო, რომ მათი წარმოება ძალიან იაფიჯდება. NPR-ის მიხედვით, ირანი შაჰიდის დრონის წარმოებაზე 20-დან 50,000 დოლარამდე ხარჯავს, მოდელის მიხედვით. ამერიკის F-15-ები შეიძლება გამოიყენონ ამ იაფი დრონების ჩამოსაგდებად, მათი გაშვების შემდეგ. ასევე შესაძლებელია ამის გაკეთება სახმელეთო საჰაერო თავდაცვის სისტემებითაც. ორივე უკვე გამოირენეს. თუმცა ძვირადღირებული რაკეტებით იაფი დრონების განადგურება არ არის რაციონალური, თუ აშშ-ში ირანთან ხანგრძლივ კამპანიას ელოდება. და აშშ-ში ნამდვილად ვერ დაუშვებს, რომ ირანმა საკმარისი რაოდენობის შაჰიდები ააშენოს, რათა მას შეეძლოს მათი მასიური ტალღებით გაშვება სპარსეთის ყურის ქვეყნებსა და ჰორმუზის სრუტის წინააღმდეგ. მასიური ტალღებია ის, რასაც ირანი უშვებს, მიუხედავად იმისა, რომ აშშ-ში თავისი თავდასხმებით ამცირებს ირანის დრონების გაშვების ადგილებს. ოპერაციის პირველ კვირაში ირანმა სპარსეთის ყურის ქვეყნებსა და სავაჭრო გემებზე 1000-ზე მეტი დრონი გაუშვა. ამის შემდეგაც ბევრად მეტი იყო და მიიჩნეოდა, რომ ომამდე ირანს შეეძლო ყოველ თვეში 10,000 შაჰიდის ტიპის დრონის წარმოება. აშშ-ს არ აქვს 10,000 პატრიოტის და სხვა ტიპის ჩამონგდები რაკეტა. 4 მილიონი დოლარის პატრიოტით 50,000 დოლარის დრონის ჩამოგდება არ არის გზა, რომლითაც აშშ-ში ოპერაცია ეპიკური რისხვის გაგრძელებას უზრუნველყოფს. მაშ ამის ნაცვლად აშშ-მ რა გააკეთა? შაჰიდის დრონების პირდაპირ ჩამოსაგდებად ათობით რაკეტის გამოყენების ნაცვლად, იმავე რაკეტებით მათი წარმოების საშუალებებს შეუდია. ქომში მისი ტურბოჯეტების საწარმოს განადგურების შემდეგ შაჰიდის მომარაგების ჯაჭვის მნიშვნელოვანი ნაწილი დაიშალა. აშშ-ში და ისრაელი გააგრძელებენ საწარმოებზე დარტყმებს და ყოველი იერიშის შემდეგ ეს მომარაგების ჯაჭვი კიდევ უფრო დასუსტება, სანამ საბოლოოდ არ გაქრება. იმ მომენტში მნიშვნელობა აღარ ექნება, რამდენად იაფია შაჰიდები ირანისთვის. მას დარჩება მხოლოდ მარაგები, წარმოებას ვეღარ შეძლებს. მაგრამ როგორც უკვე რამდენჯერმე აღვნიშნეთ, ამერიკისთვის მთავარი მხოლოდ დაბალი გადაჭერის ხარჯების შენარჩუნება არ არის, როცა ის იყენებს თავის F-15-ებს ირანის დრონების საწარმოო ობიექტების დასათქმელად.
ამერიკის პრიორიტეტებში ჰორმუზის სრუტის გახსნი გახსნა პირველია. აშშ-ის ოპერაცია ეპიკური რისხვის დაწყების შემდეგ ირანმა სრუტეში სავაჭრო გემებზე თავდასხმებით უპასუხა. დრონების გარდა ირანი ასევე იყენებს სწრაფნავებს, რომლებიც ძირითადად იარაღით ან ასასაფეთქებლებით დატვირთული სწრაფმავალი ნავებია, სავაჭრო გემებში ხვრელების გასაკეთებლად. ჯერჯერობით სრუტეში მინიმუმ 16 კომერციული გემი დაზიანდა, რაც თავისთავად საკმაოდ შემაშფოთებელია. აშშ-ისთვისაც და გლობალური თვალსაზრისითაც ბევრად უფრო შემაშფოთებელია ის, რომ ჰორმუზის სრუტე ძალიან მნიშვნელოვანი საზღვაო გზაა. მსოფლიოს ნავთობისა და თხევადი ბუნებრივი აირის 20% ამ სრუტეში გადის ყოველწლიურად. ირანის ბლოკადამ გლობალური ენერგეტიკული კრიზისის საფუძველს ქმნის. ნავთობის ფასი ბარელზე დაახლოებით $120-მდე გაიზარდა და აშშ-ის ოპერაციის შემდეგ ამ ნიშნულზე დარჩა. ჰორმუზის სრუტე ირანის კოზირია. შაჰიდის დრონების წარმოება ისაა, რაც ირანს სჭირდება, თუ უნდა რომ ეს კოზირი ეფექტურად გამოიყენოს. ჰორმუზის სრუტის ბლოკადა წარმატებულია, რადგან ტრადიციულ წესებს არ მისდევს. სრუტეში უზარმაზარი სამხედრო გემები სავაჭრო ხომალდებს გადაადგილებას არ უშლიან. ამის ნაცვლად ირანი პერიოდულად უშვებს ანტიგემის რაკეტებს, აგზავნის სწრაფ ნავებს და უშვებს დრონებს, რომლებიც მიზანში იღებენ გემებს, რომლებიც სრუტის გალას ცდილობენ. ამის მიზანია სავაჭრო გემების კაპიტნებმა გადაკვეთა ძალიან სახიფათოდ ჩათვალონ და არცადა. შეიძლება გააღწიონ ან გემების კორპუსებში ხვრელები გაჩნდეს. ირანის ეფექტური სტრატეგიის გამო 16 მარტს ჰორმუზის სრუტეში შესვლას 1000-ზე მეტი გემი ვეღარ ახერხებდა. ბევრი მათგანი ახლაც სრუტესთან ახლოს დგას, უსაფრთხო გალვაზე იმედით. ეს მდგომარეობა ნაწილობრივ იმის წყალობითაა შესაძლებელი, რომ ირანს თვეში 1000-ობით შაჰიდის ტიპის დრონის წარმოება შეუძლია. შაჰიდის დრონები ტურბოჯეტიანი ძრავების გარეშე შორს ვერ მიფრინავენ. ალ-ჯაზირას კულევითი ცენტრის თქმით, F-15 ძლიერი არ არის მხოლოდ წარმოების საშუალებების განადგურებაში. მებრძოლი თვითფრინავი შეიძლება გადაისროლონ ჰორმუზის სრუტეში, ფრთოსანი და ბალისტიკური რაკეტების, შაჰიდის დრონებისა და ანტიგემის იარაღების გაშვების შესაჩერებლად. F-15 შეუძლია აკვირდებოდეს ირანის სწრაფნავებსა და ნაღმების დამგებ ხომალდებს, რაც მათ ჰაერის ფარად აქცევს ირანის მიერ ჰორმუზის სრუტის ბლოკადის ზომების წინააღმდეგ. და გასაკვირი არ არის, რომ აშშ-მ ყველა ამ დარტყმისთვის F-15 აირჩია. ეს იდეალური მებრძოლია ამ ამოცანისთვის. F-15 ტაქტიკური გამანადგურებელია, რომელიც ძალიან მანევრირებადია, აქვს მაღალი სიჩქარე, მოქმედების დიდი რადიუსი და შეიარაღების ფართო არჩევანი, თუმცა F-25-ის მსგავსი უხილავი მებრძოლი არ არის. მისი სიჩქარეა 1865 მილი საათში, მაჰის 2 კლასში მოქმედების რადიუსი კი 3450 მილი. ჰორმუზის სრუტე დაახლოებით 100 მილის სიგრძისაა და ყველაზე ვიწრო მონაკვეთში 24 მილის სიგანისაა. F-15-ის შეუძლია საათობით სრუტეზე წინ და უკან სწრაფად იფრინოს და საფრთხეებით მათი აღმოჩენისთანავე გაანადგუროს. სიშორე და სიჩქარე თვითფრინავს საშუალებას აძლევს ირანში ღრმა დარტყმები განახორციელოს, როგორც ქომის ობიექტზე თავდასხმისას. შემდეგ არის იარაღები, საიდვინდერები, AIM-120 ამრამები და GBU-54 ბომბები ერთობლივი პირდაპირი შეტევის საბრძოლო მასალებზე მიმაგრებული. ეს ყველაფერი შეიძლება ჩატვირთოს F-15-ში. თვითფრინავში დამონტაჟებულია M6-1A 1 ტიპის 20M-იანი 6 ლულიანი ქველი ქვემეხი, 940 ვაზნით, რომელსაც შეუძლია გაანადგუროს ირანის მიერ გაშვებული ნებისმიერი შაჰიდის დრონის სრუტეში. ასე რომ F-15 ორმაგი საფრთხეა. ის ანადგურებს დრონების წარმოების საშუალებებს, როგორც უკვე ვნახეთ, და შემდეგ ბრუნდება ჰორმუზის სრუტეში, რათა გაანადგუროს ირანის მუდმივად მცირდება შაჰიდების მარაგი. ირანს ამ ყველაფერზე პასუხი არ აქვს. მალე აგეხსნით, მაგრამ სანამ საუბრობთ, თქვენ უყურებთ The Military Shows. თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერა, ეხლა დააწეკით ღილაკს. თქვით, რომ ირანს ამერიკულ F-15-ებზე პასუხი არ აქვს. თავდაპირველად ეს შეიძლება უცნაურ მტკიცებად მოგეჩვენოთ, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ F-15 უხილავი გამანადგურებელი არ არის და ირანმა სერიოზული ინვესტიცია ჩადო საჰაერო თავდაცვის ქსელში. ირანის პრობლემა ისაა, რომ მისი საჰაერო თავდაცვა უკვე განადგურებულია. F-15-ებს ირანის ტერიტორიაზე და ჰორმუზის სრუტის თავზე თითქმის ყველგან, სადაც მოისურვებენ, ფრენა შეუძლიათ, რადგან აშშ-მ საჰაერო უპირატესობას ისეთ დონეზე მიაღწია, რასაც მისი უმაღლესი სამხედრო ლიდერებიც კი ოპერაცია ეპიკური რისხვის ასეთ ადრეულ ეტაპზე არ ელოდნენ. საჰაერო უპირატესობა ისეთი ძლიერია, რომ ირანი იძულებულია გამოიყენოს გაასროლე და გაიქეცი საჰაერო თავდაცვის სტრატეგია. ეს ნიშნავს, რომ იმ ფენოვან ქსელის ნაცვლად, რაზეც რეჟიმი ფიქრობდა, რომ დაერდნობოდა, ირანს ახლა მხოლოდ ის შეუძლია, რომ გამოყვანოს ცალკეული მობილური საჰაერო თავცის სისტემა, სწრაფად გაუშვოს რაკეტა და გაიქცეს, იმ იმედით, რომ რაკეტა მიზანს მოხდება. ირანი ამტკიცებს, რომ ეს მინიმუმ ერთხელ მაინც მოხდა ამერიკის F-15-ების წინააღმდეგ. ამას ვიდეოს ბოლოს განვიხილავთ, თუმცა ეს აჩვენებს ირანის საჰაერო თავდაცვა ფაქტობრივად დაშლილია. აშშ-სა და მის F-15-ებს სიფრთხილე სჭირდებათ, რადგან იზოლირებული საჰაერო თავდაცვაც სახიფათოა.
აშშ-ს რომ ირანის საჰაერო სივრცეში ოპერაციის დაწყებიდან 8000-ზე მეტი საბრძოლო გაფრენა განახორციელა, როგორც ადმირალმა ბრედ კუპერმა, ცენტრალური სადლობის ხელმძღვანელმა 21 მარტს განაცხადა. ირანს აშშ-ს შეჩერება ვერ შეუძლია, რადგან მისი საჰაერო თავდაცვა განადგურებულია და F-15-ებს მოქმედების საშუალებას აძლევს მატერიკსა და ჰორმუზის სრუტეში. აშშ-ს შეუძლია ოპერაცია ეპიკური რისხვის შემდეგ ფაზაზე გადავიდეს, რაც მოიცავს F-15-ების დარტყმებს საწარმოო ობიექტებზე, რადგან ისინი აღარ არის დაცული. როგორც თქვით, აშშ-მ გაანადგურა ირანის უკვე არსებული და ახლა ყურადღებას ამახვილებს მის მომავალ პროექტებზე. მაგრამ ირანის რეჟიმისთვის ძალიან გრძელი გვირაბის ბოლოს პატარა სინათლის წერტილი ჩანს. შანსი რომ გამოვიდეს იმ ქაოსიდან, რომელშიც აღმოჩნდა და კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი ჰორმუზის სრუტეს უკავშირდება. მარტის 22-ში აშშ-ის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ირანს 48 საათი ჰქონდა ჰორმუზის სრუტეში თავდასხმების შესაჩერებლად. წინააღმდეგ შემთხვევაში აშშ დაიწყებდა ქვეყნის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის დაბომბვას. შეიძლება იფიქროთ, რომ ეს საკმარისი მუხარა იქნებოდა ირანისთვის, რათა ორჯერ დაფიქრდეს თავის ქმედებებზე. განსაკუთრებით იმიტომ, რომ მან პირადი გამოცდილებით იცის, რომ ამერიკის F-15-ები ელოდებიან და ისინი სრულად შეძლებენ ირანის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის დათმას, როგორც ეს ბოლო დროებში მისი საწარმოო ობიექტების დაბომბვისას გააკეთეს. და ვადის გამოცხადებიდან მეორე დღეს ტრამპმა Truth Social-ზე დიდი ასოებით დაწერა შეტყობინებინება, სადაც მიანიშნა, რომ ორ ქვეყანას შორის მოლაპარაკებები უკვე რამდენიმე დღე ამიმდინარეობს. მე დავავალე ომის დეპარტამენტს, გადაედო ყველა სამხედრო დათმა. ტრამპმა განაცხადა, რომ ირანის ელექტროსადგურებსა და ინფრასტრუქტურაზე თავდასხმები 5 დღით გადაიდება. თუ მიმდინარე მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდა, რაც მიუთითებს ოპერაცია ეპიკური რისხვის დასასრულის სიახლოვეზე. მაგრამ ირანმა ყველაფერი გააფუჭა. სასოწარკვეთილებაში და მალე ვნახავთ, რამდენად სასოწარკვეთილი გახდა ირანი აგრძელებს მუხარას ჰორმუზის სრუტეში გამავალი გემების მიმართ. ამის გარდა ირანის ბოლო მცდელობა წარმოიჩინა ძალა ტრამპის მოთხოვნების შეუსრულებლად. იყო ის, რომ გემებისთვის ჰორმუზის სრუტეში გასავლელად დაიწყო გადასახადის დაწესება, რომელიც შეიძლება $2 მილიონ აღწევდეს. ეს ბლოკადის მოხსნა არაა, რასაც აშშ შეითხოვდა. ირანმა მდგომარეობა დაამზიმა, როცა გამოაცხადა, რომ რეგიონულ ძალებსაც დაუპირისპირდება მისი ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ თავდასხმის შემთხვევაში. ირანმა აშშ-ს მცირედი შემრიგებლური ჟესტი სისუსტედ მიიჩნია. მისმა რეჟიმმა სიტუაცია არასწორად შეაფასა და მუხარებითა და ბაქიაობით უპასუხა. აშშ-ს კარგად ესმის, რამდენად სასოწარკვეთილია ირანი, რომ თავიდან აიცილოს მეტი F-15-ით დაბომბვა. ის ხედავს, რომ ირანი იძულებულია სამოქალაქო გემებზე იერიშები მიიტანოს, რადგან რეჟიმმა იცის, აშშ-ს საჰაერო ძალასთან ვერაფერს გახდება. კუპერმა ეს პირდაპირ თქვა 23 მარტს, როცა აღნიშნა, ისინი მოქმედებენ სასოწარკვეთილების ნიშნად. ბოლო კვირებში მათ სამოქალაქო ობიექტებზე 300-ზე მეტი განზრახი თავდასხმა განახორციელეს. ირანის რეჟიმი შესაძლოა უკვე ძალიან მიუახლოვდა იმ ზღვარს, როცა მისი ყურადღება სამოქალაქო პირებზე თავდასხმაზე. იქნება ეს სხვა სპარსეთის ყურის ქვეყნების სავაჭრო გემებზე თუ საკუთარ ტერიტორიაზე. შეიძლება აჯანყებამდე მიიყვანოს. F-15-მა და სხვა თვითმფრინავებმა ირანის სამხედრო ძალის დიდი ნაწილი გაანადგურეს. Iran International-მა 24 მარტს გაავრცელა ინფორმაცია, რომ აჯანყებამდე შესაძლოა მხოლოდ რამდენიმე კვირა გვაშორებდეს. იმ ეკონომიკური კრიზისით უკვე დასუსტებულ ირანის რეჟიმს, რომელმაც იმ პროტესტებს მისცა ბიძგი, რომლებმაც მთელი ეს კონფლიქტი გააჩარა, ახლა უწევს უყუროს, როგორ იშლება მისი ძალა. აშშ-ს უმაჩვენა, რამდენად სუსტი იყო ირანი სამხედრო თვალსაზრისით და ირანის ეკონომიკა კიდევ უფრო მეტად დასუსტდა. Iran International-ი აღნიშნავს, რომ აჯანყება ჯერ არ დაწყებულა, თუმცა ირანის რეჟიმისთვის გარდამტეხი მომენტი შეიძლება უკვე დადგა. და აღნიშნავს, რომ დაჩაგრული ხალხი იშვიათად მოქმედებს მაშინვე, როგორც კი რეჟიმში სისუსტის პირველ ნიშნებს შეამჩნევს. ისინი მოქმედებენ მაშინ, როცა მმართველობა დასუსტებულია, როცა ლიდერობა განადგურებულია, როცა ინფრასტრუქტურა და წარმოება, რომლებიც რეჟიმს ინარჩუნებს, დანგრეულია. პირველი ორი კრიტერიუმი უკვე შესრულებულია ოპერაცია ეპიკური რისხვის დროს. და ახლა, როცა F-15-ები ირანის მთელ ტერიტორიაზე ასრულებენ საბრძოლო გაფრენებს, ინფრასტრუქტურა და საწარმოო ობიექტები, რომლებიც ირანის რეჟიმს ძალაუფლებაში ამყოფებს, ნელ-ნელა ინგრევა. შვიდი ქუჩები აღნიშნავს, რომ ირანის ხალხი დამორჩილდა. ისინი სწორ მომენტს ელოდებიან დათმისთვის. ეს შესაძლებლობა შეიძლება გაჩნდეს მას შემდეგ, რაც კიდევ ერთი F-15-ის საბრძოლო გაფრენა გაანადგურებს ირანის იმ წარმოების საშუალებების კიდევ მეტ ნაწილს, რომლებსაც ის იყენებს როგორც საკუთარი ხალხის დასათხოვნად, ისე დრონებისა და იარაღის შესაქმნელად, მათ საზღვრებს გარეთ მყოფებზე თავდასასხმელად. ალბათ, ამ აჯანყების ნიშნებია, რის გამოც ირანი კიდევ უფრო სასოწარკვეთილ ნაბიჯებს დგამს. საგარეო საქმეთა მინისტრმა აბას არაქჩიმ გავრცელებული ინფორმაციით მიანიშნა, რომ ქვეყანა მზადაა შეთანხმებისთვის და უზენაესი ლიდერის მუთაბა ხომეინისგან მიღებული აქვს საკითხის სწრაფად დახურვის ნებართვა. მართალია ეს თუ არა და ირანის ფუნდამენტალისტური სექტები რამდენად სერიოზულად ეკიდებიან ასეთ შეთანხმებას, ჯერ უცნობია, განსაკუთრებით თუ შეთანხმება ჰორმუზის სრუტეში დათმობებს ითხოვს. აშშ-სა და ირანს შორის არსებული განსხვავება ჯერ კიდევ საკმაოდ დიდია, რომ არაქჩის სიტყვებით ცარიელად მოგოჩვენოს, მაგრამ თავად ის ფაქტი, რომ ის ამას ამბობს, გვიჩვენებს, რომ ირანი ჯერ კიდევ ეძებს ამ კონფლიქტიდან გამოსავალს.
ეს შეიძლება გასაკვირი იყოს, თუ გსმენიათ, რას ამტკიცებს ირანი იმავე ტიპის თვითმფრინავის შესახებ, რომელზეც ამ ვიდეოში ვისაუბრეთ. 22 მარტს ირანულ მედიაში გავრცელდა, რომ ირანის საჰაერო თავდაცვამ F-15 ჩამოაგდო. შეტყობინება ნათელია. ირანის საჰაერო თავდაცვას შეუძლია ჩამოაგდოს აშშ-ის ერთ-ერთი მთავარი გამანადგურებელი, მიუხედავად აშშ-ის ძლიერი დათმისა. თუმცა ყველაფერი ისე არ არის, როგორც ჩანს. როგორც აშშ-ის ცენტრალურმა სარდლობამ განაცხადა იმავე დღეს გამოქვეყნებულ განმარტებაში, აი რას ამბობს აშშ-ის ცენტრალური სარდლობა. ცდარია, ხმები ამტკიცებს, რომ ირანის რეჟიმმა ცოტა ხმის წინ ირანის თავზე აშშ-ის F-15 ჩამოაგდო. აშშ-ის ძალებმა ოპერაცია ეპიკური რისხვის დროს 8000-ზე მეტი საბრძოლო გაფრენა განახორციელეს და ირანს არც ერთი ამერიკული გამანადგურებელი თვითმფრინავი არ ჩამოუგდია. ირანი ტყუის F-15-ის განადგურებაზე ეს უბრალოდ სასოწარკვეთილებაა. ირანის რეჟიმი გამარჯვებებს იმიტირებს და ტყუილებს აბცელებს, რომ საკუთარი ხალხისთვის აშშ-ის აგრესიის ფონზე ძლიერად გამოჩნდეს. ეს ძალა გამოიყენება იმისთვის, რომ ჩაახშონ მზარდი აჯანყება, რომლის მოსვლაც რეჟიმს კარგად ესმის. ამ დროს, როცა F-15-ები ირანის ცაში დაფრინდაფრინავენ, პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ყველაფრის დასრულება სურთ. აშშ-ს ირანზე სრული ბერკეტი აქვს და F-15-ებით ამ უპირატესობას თითო დამანგრეველი დათმით იყენებს. საწარმოო ობიექტები მთელ ირანში ახლა კვამშია, მათ შორის შაჰიდის დრონების მხარდასაჭერად აშენებულებიც. ამერიკის F-15-ები, რომელთაგან არც ერთი არ ჩამოგდებულა, ამ ყველაფრის ცენტრშია. და იმისთვის, რომ მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდეს, სწორედ ეს გამანადგურებელი თვითმფრინავები იდეალურად შეეფერება ჰორმუზის სრუტის პატრულირებას, სადაც ისინი გაანადგურებენ დრონებს, რაკეტებს და სამხედრო ობიექტებს სრუტის მთელ ტერიტორიაზე. ირანი ძლიერი ავიაგამანადგურებლის წინაშეა და მხოლოდ წარმატების ტყუილის თქმას ახერხებს. აშშ-ს კი მოლაპარაკებისთვის მზადყოფნას ანიშნებს. ყველაზე უცნაურია, რომ F-15-ები აშშ-ს ერთადერთი იარაღი არ არის ირანის შაჰიდის ძალების წინააღმდეგ. დახმარების ხელი გაწვდილია და ის უკრაინიდან მოდის. ეს დახმარება მოიცავს ჩამჯერ დრონებს, რომლებიც შაჰიდების წინააღმდეგ აშშ-ს სხვა თავდაცვაზე იაფია. ამ დრონებით აშშ-ს შეუძლია ჰორმუზის სრუტეზე შეაჩეროს შაჰიდები, სანამ F-15-ები ობიექტებს დაბომბავენ. ყველაფერს გაიგებთ იმის შესახებ, რას აკეთებს უკრაინა, თუ ჩვენს ვიდეოს უყურებთ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ The Military Show, რომ არ გამოგჩეთ ჩვენი გაშუქება. ოპერაცია ეპიკური რისხვის შესახებ და როგორც ყოველთვის, მადლობას გიხდით ყურებისთვის.